წავიდა. აბა. ეგარი. როგორ მიასვავი ხოლმე ეგრევე, ბიჭო, ეგრევე გამაიჩინობენ რაც. კარგი ხარ. ის კარგია. გინდათ 100 წელს იცოცხლოთ და ქართან კონდეთ ხმაური ფეხებზე უნდა გეკიდოთ ბალი და ათშაური ეგრე სიცოცხლე მეგემატება მოული სახსა კარსაო თუ კი ამ ქვეყნად არასდროს გაეკარები ბანკსაო ერთი რამ დაიმახსოვრე ბარიდან ხარ თუ თიული სუფთა ნამუსი გჭირდება და არა კომერციული თუ ვერ მიდიხარ კურორტზე ზღვაზე ოცნებობთ შოიდან მაშინ ვენახში მაიწყეთ მაიამი და ფლორიდა ხანდახან ჩხუბიც კარგია ყველაფერს ხუაქს დრო წესი უჰ მიყვარს კამათი მემრე სამარიგების პროცესი ვინოშიც ნუ ჩაიხჩობი და შეიბრალე თავიო ვინო რო წლებს უმატებდეს ქვევრი იქნება ყვავიო ე კარგია ხარი დაღლილი რომოა მიუალერსე აკოცე ოცნის სურვილი თუ არ გაქვს ნუ წევრი მაიც დაანოცე კაცო ჩორს თუ ღიმილით არ ხდები იქიკენ გადაბრუნდება ბოღმა ხო ბუმერანგია უკანვე დაგიბრუნდება მაშა თუ ცოლი თქვენთან არ წვება ატყობთ რაღაცა იტუა მე მიხდებით რათა იგავ ბალღი მეზობელ მიტუას აი ესე რა ერთ რჩევას მოგცემ კაცებო ნუ დაიღლებით გოდები თუ ხსურთ ცოლს რამე აჩუკე რამაც ნუდეროდები საუკუნის თუ შასრულდი და ისევ ხარ დიდ გულზეო ხელი არ ჩაიქნიოდა წადი მეორე კრუგზეო ჰე ჩემი კიდე მეორე მაქვს ვერ ჩავატიე ლექსიო 100 წლიდან 80 გეტარებინოთ სექციო აი გარირა გენა ძალე თქვენა აი ხლა მეწავლი და რეკლამი მემრე ეგე ჩვენი ბედო 2 პაატა დაგიბრუნდება დაბა აა